შუადღე მშვიდობის. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Ну, თანამედროვე სამყაროში მშობლები გადატვირთული სამუშაო გრაფიკის გამო ბავშვებთან სამწუხაროდ დიდ დროს ვეღარ ატარებენ. ასევე არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც ათასობით მშობელი ემიგრაციაში იმყოფება, შესაბამისად ბებიების და ბაბუების პასუხისმგებლობა მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. როგორც წესი, ისინი თავიანთი დროის უმეტეს ნაწილს, ну, ძირითადად, სწორედ შვილიშვილებზე ზრუნვას უთმობენ და დღეს ეთერი ბებიებს და ბაბუებს დაუთმეთ. ამბობენ, რომ ადამიანებისთვის შვილიშვილი პირველი ნამდვილი შვილია და მოდი ერთად გავარკვიოთ დღეს რას ნიშნავს ბებია და ბაბუასთვის შვილიშვილი. მე სხვათაშორის არა მარტო ბებია და ბაბუამ გამზარდა, არამედ დიდმა ბებიამ, ასე ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემს ცხოვრებაში. იმედია მივახცეს დიდ ბებიობას. ფიკო, შენ ყველაფერს მიახცევ. ესე იგი, მშობლების ურთიერთობაზე ასევე გავიგებთ, როდის ჩნდება უთანხმოება და თაობებს შორის აღზრდის მეთოდებზე ჭიდილი. არის თუ არა ზომიერება და კომპრომისები ამ შემთხვევაშიც ოქროს გასაღები. ამაზე ჩვენ სტუმრებთან ერთად ბევრს ვისაუბრებთ დღეს. ჩვენი სტუმრები კი არიან ქორეოგრაფი, ჩვენი საყვარელი მაკა მახარაძე, ჩვენი საყვარელი მხატვარი ზურაბ გომელაური, სცენარისტი ნათია გოგოჭური და ასევე ჩემი საყვარელი მეგობრები ზაზა, კოლელიშვილი და ფსიქოლოგი ქალბატონი ნინო ბუაძე. აქვე გეტყვით, რომ გადაცემის განმავლობაში არაერთი საინტერესო და სიურპრიზებით სავსე ჩართვა და ინტერვიუ გექნება და გველოდება და მოდი დროს აღარ დავკარგავ, იმიტომ რომ ბევრი სტუმარი ყავს და ბევრი შეკითხვა გვაქვს და პირდაპირ გადავალ კითხვით მათთან. როცა ბებიები და ბაბუები გახდით, როგორ შეიცვალა თქვენი ცხოვრება? ცოტა ბანალური კითხვაა, მაგრამ ეს აუცილებლად უნდა დავასრულოთ. პირველ რიგში შენ უნდა გასცე მაგ კითხვას პასუხი, იმიტომ რომ სამი შვილი შვილი ბები 4 4, 3 ბიჭი და 1 გოგო. აურა ბეტა, ეს არის ჩემი ცხოვრების უბედნიერესი, ალბათ ყველაზე ბედიერი ნაწილი, ამაში დამეთანხმებით. მაკა მასწავლებელო, თქვენგან დავიწყოთ. აი, მაკა სამიშვილიშვილის. მაკა სამიშვილიშვილის ბებია. შენ როდის დაიწყე იმედია მოვესწრები დიდ ბებიობასო, აი ძალიან დიდი იმედი მაქვს და ძალიან დიდი ხანია სხვათასხვა. არა, არ მაგერცეს და ნაწყენი. ძე ძალიან ახალგაზრდა. ძალიან ახალგაზრდა. ოჰო, კი ძალიან, მაგრამ რომ ჩემი ცხოვრება 1 წლით ადრე შეიცვალა, სანამ გაჩდებოდა ჩემი პირველი შვილიშვილი, 1 წლით ადრე მორჩი ცეკვას. და 38 წლის ასაკში გვეკუთვნის ჩვენ პენსია. გვეკუთვნოდა, ეხლა არ ვიცი როგორ არის, მაგრამ 20, ну, максимум 40-მდე. და 39 წლის გავხდი, როცა გაჩნდა დათა. და რა შეგრძნება იყო რა შეგრძნება, იცი როგორი, მართლა საოცარი. იმიტომ რომ ეხა რო გითხრათ, რომ ძალიან გამიჭირდა მიტოვება ჩემი პროფესიის, წინასწარ მზადხარ ამისთვის უკვე სკოლაში. იცი რომ დაამთავრებ ამ ასაკში ცეკვას მორჩები. ეს არ გამჭირვებია და ვერ საჩუქარი გადმომიფრინდა ციდან. აი, ნამდვილი საჩუქარი იყო ჩემთვის. მშობლები მეორე კურსზე იყვნენ. არეთ ალბათ უფრო მწრუცი შვილიშვილი ახლა, რასაც ვისაც ხედავ. რა ლამაზია. აი, ხოდა. ჩემთვის ეს იყო მართლა დიდი საჩუქარი. იმიტომ რომ ჩემი იყო, მე გამიჩინეს. აი, თვითონ დაკავებულები იყვნენ, აი, ეხლა ჩანს ეს. ანუ ზრდიდი თქვენ მაკა ძირითადად, ხო, იმიტომ რომ მშობლები დაკავებულები. მეორე კურსზე იყვნენ თეატრალური ინსტიტუტში, მოგეხსენებათ თქვენ მაინც კარგად. დილას რომ მიდიოდნენ, მოდიოდნენ გვიან ღამით. ისეთი განრიგი იყო ყოველთვის სხვათაშორის. ხო და ბებია პენსიაზეაო და რა მოდა? ბებია პენსიაზეა, ძალიან ბედნიერი. 38 წლის როგორი ახალგაზრდა. მაკა რა საოცარი ბებია, მე პირადად ვარ მომსწრე, თვითონ დაყავს ბავშვები შეკრებაზე ბაკურიანში და ასე შემდეგ და როგორი ბებია, ბატონი ზაზა და ქალბატონი ნათია, გავიგოთ ბებია ბაბუები უკაცრავად, იმიტომ რომ თან მე როესელოდებით, ხო? შვიდი შვილი შვილის ბებია ბაბუები. ნათიას გადავცეთ. ხო, კი ბატონო, მე მაგრამ არ ვიცი, დღეს ამ თემისთვის რომ ვემზადებოდი, მაშინ გამახსენდა როგორი ბებია იყო დედა ჩემი და როგორი ბებია იყო ზაზას დედა და მივხვდი რომ ახლოსაც არ ვარ იმასთან, იმიტომ რომ საოცარი მშობლები ყავდა ჩვენ და აი ეს იყო სასწაული ბებია ბაბუა, რაც მათ ყავდათ, ჩემს შვილებს ელაპარაკი.
ას დაახლოებით ჩემთვისაც ეტაპი თვითონ ბებიობის ცოტა ადრე შემოვიდა, მაგრამ ჩვენი უფროსი გოგონა ნინო უფრო ზაზას მხრიდან ჩემი გოგონა და ნინოს შვილები იყვნენ ჩემი შვილის შვილები. Реалурад მე ვიყავი ბები ნაცვალი, მაგრამ აბსოლუტური სრული შეგრძნებით რომ მე მყავდა ჩემი საკუთარი შვილიშვილები, იმიტომ რომ ჩვენ ერთად ცხოვრობდით. ერთად ცხოვრობდით და კი ეს არის ჩვენი დიდი ოჯახი, ეს არის მე და აი ეს ნინი კოჩანს იქ ზაზას უფროსი გოგონა ჩვენი ქორწილის დროს სურათზე და რა ვიცი ეს იყო სხვანაირი გრძნობა თქო ვერ ვიტყვი, მე ვთვლი რომ ნინო ჩემი უფროსი გოგოა, არ ვეცილები არავის, მაგრამ მე ყველაზე მეტად ვამაყობ იმით რომ ნინოსთვისაც ასე ვარ, მისთვის ყველაზე კარგი ნათია ვარ. ნათია, ჩვენ ძალიან დიდი ხანია ვიცნობთ ერთმანეთს და მაინც მეტნაკლებად კარიერის მეორე პლანზე გადასვლა ალბათ თანდევი პროცესია, ხო, რომ იყო კარგი ბებია დაუშვათ. შენი რაღაცები და დასვლა, აი მაკა პენსიაზე გავიდა მაგალითად. იცით როგორ არის. და რაღაცნაირად თავისთავად მოხდა 91-იანი წლები, უგზობა, უშუქობა. და ამ დროს ვარ რუსთავის თეატრის მსახიობი, ძალიან დიდი პასუხისმგებლობით, იმიტომ რომ ეს ეთყობა თვისებად მაქვს, თუ არ ვარ ბოლომდე, მაშინ საერთოდ არ ვარ და საერთოდ მივდივარ იქიდან და მე მივხვდი რომ მაშინ როცა გაჩნდა ერთი, გაჩნდა ორი და ბატონმა რომ იკომ დამიბარა და მითხრა ნათია დავამთავრეთ, უკვე ორი შვილი გყავს რჩები თეატრში და ვიწყებ რეპეტიციებს და ფეხმძი მეთვარ კიდევ მესამეზე და მივხვდი რომ ხო, აი რაღაცა იმ საშნელებას ვერ ჩავიდენდი და ესაც გაჩნდებოდა. ამიტომ ვუღალატე თეატრს, მე თეატრმა არ მიღალატა, მე ოჯახისთვის ვიფიქრე რომ ასე ჯობია ალბათ თქო და რა ვიცი, რაღაცნაირად ესე მიყოლებით ბავშვები გაჩნდნენ და აი შედეგიც ბედნიერება. ბედნიერება, ხო, ვერ ვიტყვი რომ ადვილი იყო, არა, იმიტომ რომ აი ახლა ხანს დავიწყე სპექტაკლებზე სიარული, მე თეატრში ვერ შევდიო. რას? ამას იმდენად განვიცდები, ჩემთვის ეს მესამეზე არის, იმდენად მნიშვნელოვანი იყო. აი რაღაცა შეგრძნება მქონდა რომ მე არ უნდა ვიჯდე პარტერში, მე უნდა ვიყო იქ სადღაც კულისებში, მე ხლა მეჩქარება, მე ხლა უნდა უსმენ სულ ხმას რომ მოემზადეთ სცენაზე, აი ეს შეგრძნება სულ მქონდა და მე მახსოვს რომ ერთხელ ნინელი ჭანკვეტაძე შემხვდა ქუჩაში და მას როგორც გახსოვთ ცოტა მოგვიანებით შეეძინა შვილი და ვიწუწუნე რომ აი რაღაცა სამი მეოთხეს ველოდები ეხლა და მე თეატრის გარეშე და ნინელი ჭკვიანი ადამიანია შემომხედა და არავინ იცის რა შეჯობს ჩვენი როლები თუ შენი შვილები და მე მივხვდი რომ ეს მე მგონი სწორია. კაი ნაცვლად დიდხანს გამყვა და შვილიშვილებმა ეს კიდევ სხვა ეტაპზე გადაიყვანა. აი ახლა რა შეიძლება შვილიშვილებს, შვილიშვილებისგან სხვა ეტაპზე გადაყვანა საოცრება მოხდა ჩემთვის. პირველი ჩემი შვილიშვილი გაჩნდა საფრანგეთში და რეალურად მე ვერ მოვესწარი, აი ეს ცუდი პერიოდი იყო ჩასვლა იქ დახოდრა, თუმცა და ბებია მეორე მხრიდან რომელიც აი უსაყვარლესი რა ისეთი სიტყვა ხომ ცახალი, მე არ ვიცი ცახალი რას ნიშნავს, მაგრამ მაკა და პაატა ყავს იქეთ მხარეს ლალიკოს, ჩემი ლალიკოს მშობლები და ნუ ისინი ამ პროცესს დაესწრენ და მე ცოტა მოგვიანებით ვნახე შვილიშვილი და თან რაღაცა სიშორის გრძნობა დღემდე მაქვს, დღემდე უკმარისობის შეგრძნება მაქვს რომ მე ვერ ვარ ისეთი თქვათ როგორც შეიძლებოდა ყოფილიყავი ისე. ამაზე მე მგონი ფსიქოლოგთან უნდა ვისაუბროთ, ჩვენი ფსიქოლოგი. აი და რა შეიძლება პირველი შეგრძნება რა ვდის მქონდა, კესომ როცა იმშობიარ, მე სამშობიარო ბლოკში ვიყავი. და მე ეს ყველაფერი ჩემი თვალით ვნახე, მე ვნახე ზაზუკას დაბადება რაღაცა, ეს იყო საოცარი, არ ვიცი, მე ვთვლი რომ ამაზე დიდი ბედნიერება ვიდრე შვილს და შვილიშვილს ტოვებ არაფერია, რა ვიცი, ასე მგონი. ესე იგი, სანამ ახალ შედარებით ახალ ბედა ბაბუასთან ერთად ვისაუბრებთ და ასევე გამოცდილ ბაბუასთან ერთად, ახლა შემოგვიერთდება ინტერნეტ სივრცეში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ბებია, ვიდეო, რომელსაც ახლა ერთად ნახავთ ამზაფხულის, შეიძლება ითქვას რომ ჰიტია და როდესაც გადაცემაზე ვმუშაობდით, პირველი სწორედ ეს ქალბატონი გაგვახსენდა. ნახოთ ვიდეო. მომდაიხარ. რა გინდა? მომაგინდა სახში. ა? მიდიხარ თუ უდიჩი? არა, ჩე. Yes, მომსა. მომსა.
ცნობია ხო მაგრამ ორი წუთის მერე ისე ვინდა რომ მოვიდნენ ყველას თავის სახლი აქვს კალბატონი ვიდეოს გმირი კალბატონი თამარი გვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში მოგესალმებით კალბატონო თამარ მადლობას გიხდით მონაწილეობისთვის პირველ რიგში და მოგვიყევით აი თქვენი ემოციის შესახებ როგორია როდესაც იგებთ რომ ტყუპის ბებია ტყუპების ბებია ხდებით მოგესალმებით. გისმენთ? ანუ ჩანვა, მე ვერ გიყურებ. კიკი ჩახართ. შუაგოლი იმერეთიდან, ერთოდ კუბოდან. შორის პირველი ემოცია, მახსოვს რომ ჩემაშვილმა პირველად მე მომახარა, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, იყო შიშის გრძნობა სიხარულთან ერთად. ალბათ ეს პროფესიიდან გამომდინარე იყო რაღაც თანხმობიერების ალბათ თავდაცვა და ნუ დიდი ბედნიერება მაგრამ ძალიან დიდი გრძოლა და ძალიან დიდი შრომა შემდეგ. კალბატონო თამარ, აი რა დოზით ხართ მათ აღზრდაში ჩართული? ალბათ მაყურებლების უმეტესობამ არ იცის, რომ თქვათ, არც ისე მარტივ დიაგნოზთან გიწევთ გამკლავება და პატარა ტყუპების სამყაროსთან ადაპტირება. იცით რა, ჩემთვის არ იყო ფუფუნება, რამოდენიმე პროცენტით ჩართულიყავი, აი შეიძლება ითქვას, რომ დაბადებით მე არ დამიბადია ჩემი პატარები, მაგრამ 100-დან 100 ჩართული ვიდი. მაგრამ დიაგნოზი ჩვენ დავამარცხეთ, ჩვენ გავიმარჯვეთ, ჩვენ ბრძოლობთ ერთიანი გუნდით, ჩვენ ბაუბლის მეთოდით ვიზრდებით. ჩვენთვის პირველ ადგილზეა იმუნიტეტი, პოზიტივი, სიყვარული და ერთ გუნდად ყოფნა. და ჯანმრთელობას გისურვებ თქვენს და ტყუპებსაც. მე ტყუპების ბებია ვარ, ვიცი რამდენად ძნელია და რამდენ სხვათაშორის წარმოშობის წყალტუბოდა, ნუ და გაგიცნოთ აუცილებლად, ჩამოვალ და შეხვდეთ. არავინ შეიძლება ჩვენი არ შეგვედრა. კი ბატონო. და დამეთანხმებით, რომ ეს არის ორმაგი შრომა. ერთშია მეორესაჩია, ერთი ტირის მეორეც ტირის, რაღაც აზებუნებრივი კავშირი და კონტაქტია მათ შორის. მაინც აი რამდენად დიდი იყო თქვენი ჩართულობა, იმიტომ რომ აი ღამე ვინდგებოდა მაგალითად ტირილს რო იწებდნენ თქვენ, თქვენი ქალიშვილი, მისი მეუღლე, მეორე ბებია თუ ვინ? იცით რა, ჩვენ განაწილებული ყავდა ალექსანდრა იწვა ჩემთან, ელისაბედი ქეცისთან, ასე რომ ალექსანდრე ორი თითქოს სულ ჩემთან იყო. წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა რომ შემოგვიერთდით. გემშვიდობებით ქალბატონ თამარ და განვაგრძობთ ჩვენს დროებით. შეხვდებით წალტუბოში მე და თქვენ საუბარს. კარგად ზანდებოდეთ, მადლობა. ზურას ყავს ერთი შვილიშვილი და პატარა, მაგრამ ზურას ბაბუობაზე დადის ლეგენდები. და რამდენ წლის არის უკვე ზურ? ეხა წლის და ორი თვის. წლის და ორი თვის არის და ზურა არის წარმოუდგენელი ბაბუა. მოდი ჯერ თვითონ მოგვიყვეს თავისი ემოციების შესახებ, რომ გაჩნდა შვილიშვილი, რა გრძნობა დაეუფლა, ნუ სპექტაკლებზე და რა გარემოში იზრდება ეს ბავშვი, ამაზე მინდა რომ თვითონ მოყვეს, იმიტომ რომ მე რომ მოყვე არ დაიჯერებთ ისეთ რაღაცებს უკეთებს. ზურა ფერი რა ვიცი პირველი ვიკირე მაგრამ მეც ვიტირე გარი კი ეს ყველაფერი მაგას ბძანა აი სალუბოთ მივიდი დიდი უი არის ზურასი ბოდიში რა გაწყვეტენ არა უშავს უბრალოდ რეკლამის დრო გვაქვს და რეკლამის დრო გვაქვს და მალე დაბრუნდა ვიზებს.